ვინც ახეს ის ვინც ახეს არ იფარავს არ გადავიდა. მე ვიყიდე რაღაცა, ანუ როგორ გითხრათ, რაღაცა პატარა კუსტარული მასკებს ვიკეთებდით და მერე ჩემმა დაქალმა მოიფიქრა, რომ მოდი ერთი თემუზეო შევძრებიო და ვნახაო თუ არისო ცხვირებიო. შევძრე და გამოგვიწერა, ასე ვთქვათ, 20 ცალი და ყველას დაგვირიგა და დავდივართ ეხლა აი ამ ცხვირებით და ვარ და ხალხსაც ვახალისებთ. ჩვენც უნდა მოვატყუოთ სისტემა. უსამართლობა გახჩობს რა, შიში არ არის ეგა. და მერე უფრო მეტი დიდი ადრენალინი გაქვს და უფრო მეტი ბრძოლის უნარი გიჩდება რა. მერე სასამართლოში რომ მიდიხარ, კიდევ უფრო დიდი ბრაზი და ეს რა ქვია მაგას აგრესიაც კი გახრჩობს ამ უსამართლობის წინააღმდეგ და კიდევ უფრო დიდი ენტუზიაზმი და უფრო დიდი, ასე ვთქვათ, მოტივაციით მოდიხარ აქეთ რა. შვილი დამიპატიმრეს, მეუღლემ სამსახური დაკარგა და ყოველ დღე ჯარიმები ჯარიმებზე და ვიდეოები მაქვს. 8-ში მოვედი 12-ის წუთებზე და თურმე განზრახ გადავკეტე გზა და ველოდებით კიდე ხვალზე. ჯარიმებს ველოდებით, მე იქ უკვე აღარ მადარდებს, მაჯარიმონ რამდენი წუთი, იმიტომ რომ ჩემთვის თუ ჩვენი ქვეყანა არ გადარჩა და ჩემი შვილები ნორმალურ ქვეყანაში არ იცხოვროს, მათ თუ გონია რომ ჩემ სიცოცხლეს ფასი აქვს, შემცდარა.